ჟავანაძე გაუძღებით დღევანდელ ეთერს. Კარგად მოგეხსენებათ, აქტუალობას არ კარგავს საქართველოში კორცხელის ინციდენტის თან დაკავშირებული პერიპეტიები. ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიდან დაწყებული ევროპარლამენტით, ევროსაბჭოს წარმომადგენლობით დამთავრებული ყველა ითხოვს დასჯას იმ პირებისა, რომლებიც მონაწილეობდნენ აი ამ დაპირისპირებაში, მაგრამ სამწუხაროდ ყველანი აი ამ დაპირისპირებას, რომელიც განხორციელდა სამეგრელოში, უყურებენ მხოლოდ რუსთავიორის და ნაციონალური მოძრაობის თვალით, ანუ მხოლოდ და მხოლოდ ერთი ქვაკუთხედით, და არ უსვამენ ხალხს იმას, რომ ეს კონფლიქტი ინსპირირებული იყო სწორედ ნაციონალური მოძრაობის მიერ, ვინაიდან მათ მიერ ჩაყვანილი ზონდერებმა, რომლებსაც ხელთ ჰქონდათ რეზინის ხელკეტები, ასევე ხის ხელჯოხებიც ჰქონდათ, და ეს ყველაფერი დაფიქსირებულია და დაცვის მხარემ, ანუ ბრალდების მხარემ წარადგინა კიდევაც. აი ამაზე საერთოდ არავინ არ საუბრობს, იმიტომ რომ რეალურად სწორედ აქედან წამოვიდა კონფლიქტი და შემდგომ ეს ხელკეტები წაართვეს ოცნების აქტივისტებმა და ყველაფერი გადაიზარდა კონფლიქტში, რომელიც როგორც დამთავრდა თქვენ კარგად ნახეთ. დაიწყო საუბარი იმის შესახებ, რომ არ უნდა იყოს კონფლიქტებში მონაწილე სპორტსმენები და რომ არ შეიძლება სახელისუფლებო გუნდმა გამოიყენოს სპორტსმენები მოწინააღმდეგე მხარის გასასწორებლად მათ ზეზრავლენის მოსახდენად. და როდესაც ეს საქმე და ეს კორცხელის ინციდენტი შუქდებოდა, ძალაუნებურად პირადად მე გამახსენდა 2009 წლის 2 აგვისტო, როდესაც ჩვენთვის ყველაზე სასიკადულო პიროვნება მსოფლიოს ორგზის ჩემპიონს ბრძოლები წესების გარეშეში, ბატონ ამირან ბიწაძეს ფიზიკურად კი არ გაუსწორდნენ, არამედ სასიკვდილოდ გაიმეტეს ეს ადამიანი. ფაქტიურად, რომ არა მისი ესეთი მძლავრი, ესეთი ფიზიკური მდგომარეობა, კარგი ფიზიკური, ესე იგი მდგომარეობა, ეს ადამიანი ნავარჯიშებია, 2 მეტრიანია, თქვენს კარგად იცით, ის იქ ნებისმიერი ადამიანი ვერ გადაურჩებოდა იმ წამებას, რომელიც იქ აი ყველაფერს ახდა თან. ეს არ იყო ცემა, ეს არ იყო შეურაცხყოფა, ეს არ იყო წამება ადამიანისა. და დღეს სწორედ ბატონი ამირანი ყავს ჩვენ სტუმრად. მოგესალმებით ბატონო ამირან, ძალიან მოხალული ვართ რომ გესტუმრეთ. ვიცი რომ იაპონიიდან დაბრუნდით, ეს დღეებია, მე შეგახსენებთ რომ ბატონი ამირანი საკმაოდ ტიტულოვანი სპორტსმენია და სწორედ აი ამ სპორტთან დაკავშირებით იაპონელების ვიზიტით იყო ჩასული და იქ ამ საქმესთან დაკავშირებულ, ანუ აი ამ ბრძოლა წესების გარეშესთან, აი ამ სპორტის სახეობებს, სხვა სპორტის სახეობებსთან დაკავშირებით იყო ჩასული საქმიანი ვიზიტით. სამწუხაროდ ჩვენში ესე ხდება, საქართველოში ადამიანებს უფრო ნაკლებად აფასებენ, უცხოელები უფრო აფასებენ და ამირანიც ამ შემთხვევაში ესეთ ერთ-ერთი ამის მაგალითი არის. და მე მინდა რომ ჩვენ სანამ ამირანს გადავცემდე სიტყვას, მინდა რომ გავიხსენოთ ის რაც მოხდა და გთხოვთ გაუშვათ პირველი ვიდეო, რომელიც ეხება ამირან ბიწაძის წამებას სააკაშვილის რეჟიმის მიერ. როდესაც გაუსწორდი კარებს, იქიდან ვიღაცა მისევ მესროლ ეს ელექტროშოკის რაღაცეები და შემოჯემ კერჩი და მაშინ ჩართეს ეგა რა. Ну, დავარდი რა თქმა უნდა და გამეკუჩა ხელები. წესების გარეშე მებრძოლი მსოფლიოს ორგზის ჩემპიონი მისი გატაცების და წამების ისტორიას პირველად ქრონიკას უყვება. ამირან ბიწაძე იხსენებს, რომ ცხვარი ჭამისკენ მიმავალ გზაზე 20-მდე ნიღბიანი შეიარაღებული პირი დაესხა თავს. სულ მიტყამდნენ ისინი, სულ. ერთადერთი შოქს ჩამირთავდნენ, მაშინ არ მიტყამდნენ. მე ახლა სიმულაცია არ შემიძლია და სულ რომ მოვითქვამდიო, რომ იტყვიან, ოფლი მომდიო და თავისავად, ისევ დამცხებდნენ ხოლმე. და ამრტყმევარტყმევით ამიყვანეს აქედან სასაფლაოზე. ეს შემზარავი ფოტოები ბიწაძის წამებას ასახავს. ავტომობილიდან იძულების წესით გადმოყვანის შემდეგ მსოფლიოს ორგზის ჩემპიონს თავდამსხმელებმა 2 ტყვია ესროლეს. სხეულზე დაზიანებები არმატურის ნაჭრებით და ბლაგვი ნივთებით მიაყენეს. ბიწაძის წამების პროცესს ნიღბიანები ვიდეო კამერებითაც იღებდნენ. ვანო ნერაბიშვილმა პირდაპირ ასე თქვა, რომ ხულიგნური გარჩევა ყოფილა თურმე აქ. ზე დაამტკიცა მან, რაზეც მე გავეცი მას პასუხი, რომ ხულიგანი თვითონ არის და გარჩევები მოიკითხე მეთქი შენს ოჯახში, ამირან ბიწაძეს რა უქნეს და მე რას მიზამენ. ნებისმიერ ამან გაამართა რაღაც მომენტში და ადამიანებმა, მე ვფიქრობ, რომ არა მარტო ჩემ დაჟემ, არამედ კიდევ იყო რამოდენიმე შემთხვევა მაშინ, მათაც ასე გაუსწორდნენ.
Սխարիճամի զգզազ էր ամդենի մեզ Սահատյանից է միշեմ դեկ ամիրան բիծած է իձուրնը բիստեսիտ միկրո ավտոբուշի մուհատավս ես դա դիղմի սասապլովիս մի մարդուլը բիծայի խանես. Այշեն Birazam daha iyi birer ama di mankanın gada uvarıto, ahtı nam mankan azı verni iğnen, da daha çok ezda gada mi yarız ha mankanıt. Tamiti zavidin. Bu adamı gazap bir işi kırı, siz kırım diyor da yarçan da mankan aşimden işi kırım adam. Amdeni uç kötar mavi sayda mavi da bir uad da her drovlat. Etkoba sunze mavi den, tu ra ra iko harmesmis. Verni iğnen da karabi mavi kure. Sakma uç kelo da mavi kure rom, arda vegeslet mat. Սեսե բիս գարեշ է մե բրձոլի, միսի գատացե բիս դաց ամե բիս օրգանիզ է բաշիր, ամդենի մե մաղալ չինոս նիս գուարսաս ախելեպս, ամիրան բիցած է դեմոկրատի ուլի մոծրով բիս սևրի դա նինո բուրջանածիս թանամե Մատ գվերդիտ, ռոտեսաց կալբոտոն նինո բուրջանածը այմ ռեջիմս դավուպիրի սպիրդաս, որետ բատոնի ամիրանի իկո միզ գվերջի դա ամիտոմ իկո ասե սաստիկա թիկի նացամեմի դա որմոցի ադամենի, ոգործ գիենեբի միեսևիան, Սոցխալի ուերավին վերգադարչեմոտ այմտորով բոլոս տկենց կարգատվա ուսմինետ մանքանամ գադա ուարա, դա հեգոնած հետքով ուկե մոյի թավես ես ադամիանի դա ուկե նարիցի խոտ ալբատ ամիտոմ շեշնեն։ Դա մեր պիքրոքրոմ Նացիոնալուրի մոծրով ուղոտա միսի սատելիտեմի սավուբրով են, իմ շեզաղեպրով նաղաց սպոցմենեմի անուն այկնեն գամոխեն է բուլիով, այմ այդ մորալուրի ուպլեպ առավ սատուտ այսետ թեմեպցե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 ց
ნაციონალებს კი არა, ზოგიერთ მის სატელიტებსაც რაღაცა ამნეზია სჭირთ, რაღაცები